გადავიდეთ ჩემს მონაწილეზე. არ დავმალავდა უცნაური სახელი და გვარი. ჯღერია ტამანგო. აპლოდისმენტები. იფეკი. ალო ბეთი. მე კაი გაცნით ეს არის. იო, სალო, სულიყავი, ბედნიერი. შვილები, გამრავლდით და სულ გეყოლოთ თქვენ კარგი შვილები. მე მიყარე. არ დამინთავებია, კაი, არა. სახელი რომელია და გვარი რომელია? ტამანგო არის სახელი, გვარი ჯღერია. მართლა ველოდებოდი შპს-ს მანამდე. ჯღერია. შპს ჯღერია და მანამდე. ჯღერია, ჯღერია. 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 არა, ჟღერია გამიგია, მაგრამ ჟღერია არ გამიგია. ეგრელი ხარ ბიჭო? კი, შენ შემოგევლე. მამის სახელი? აია. მამის სახელს მე ვიტყვი. თუ მოიგებს. რა დას მოიგებს ნახა. მე უბრალოდ მაინტერესებს მამას მაინც თუ აქვს სახელი. არა, აქვს, მაგრამ კაი, კაი. ჟღერია ტამანგო. აი, მშვიდობის ადგილზელო მითხარი, როგორ ამბობ შენ მშვიდობის ადგილზელო? ეგ დედაჩემა სამაწეინა, ეგ ჩაწერეოთ, რომ ისე არის. დედა, მაშინ დედა მკითხეს მშვიდობის ადგილზელო მითხეს დედა. იგი იგზის და თუ იტყვის. დედას უყვარს ესე იგი. აი, კაცი, რა და იდეალი, ქალი და კაცი, დედიკო და მამიკო. ეს ვიჩა გაზე. ვიჩა წერ და ხაი, დიკა. არა, ეს მეც თო ჩაძია, მონიკა და მამიკო არიან, მართლა იდეალი ხალხი. ერთი ცხოვნამა იქნებ ცენტრი დაიკავოთ, რომ მოუკვდინე რულობ თარ გადავარდეს თქვა ეს. ცენტრი. კარგია. დავიწყოთ, ხომ? თუ დაამატოთ. დავიწყოთ, დავიწყოთ, არა. წესები ვიცით? კი. 3 2 1 გამარჯობათ მეგობრებო, პირველ რიგში მინდა ჟიურის ბევრი სიცილი ვუსულო, მეორე რიგში ბევრი ფულის გაცემა და ბოლო რიგში რა ხდება, ბიჭო, მან კინოში კი ახართა უბედურება. თვალები რომ გიციცინებს, სკეჩში იცვავ კაცივითა. თეთრ ზვიგენს რომ მაგორავი, ღვინით სავსე კასრივითა. გიორგის მალე შვილი და მიკრუჭუნე კვილი. სვანურიენა გაიცინა, დედას ფარ გაიცინა. არ დავინაკე, გაიცინა, და მიკრუჭუნე კვილი. და მიკრუჭუნე. კარგია, ენერგეტიკა, აი, მოტოკილია, მომწონს, აა, კარგია. გამიცინაო, რა გითხრა? გამიცინა, გამიცინა. გამიცინაო, არა. არ გამოგჩესო, არ გამოგჩესო. აქ ხო ეს მაქვს მე, მაქვს. არ ინერვიუ. ბიჭი, ხა ემოციებშია, რა ქვია. კარგია, ტამანგო 50 ლარი შენია, აპლოდისმენტები. აია, ვაგზელებ შულო. ის ენერგიულად დაიწყე, დაწუნებული ვარ გააგზელებ. კი, დავაგზელებ. აბა, წარმატებები მოემზადე. თქვენც მოემზადეთ. 3 2 ერთი აფერის ადამიანებს ვერ ვიტა. მე თვითონ ვარ და ვიცი რაცაა. სვანურიენა ყველაზე ადვილად სასწავლიენა. სვანები სწავლობენ. ბავშვი გამოვიდა და იზახის. ყველაზე მეც დაძინავსო. მეორე გამოვიდა და იზახის. ყველაზე მეც დასკერა მებძინავსო. თქვენ გიორგი მარგველაშვილი არ გინახია თუ არა? დედის წირობელა ყვის სამგელი შეჭამ სან კობა ბარათელიო. მე რა სამგელი. კარგია. შენი ამის წინაზე გამეცი ნამაზე გია. იმაზე. იმაზე რო იყო ის. ის როძინავს. იმაზე რო იყოს როძინავს. კარგი, 100 ლარი შენია, აპლოდისმენტები. მადლობა. მომწონს ენერგიული თამაშია გამოსული. ის გამეცინა, მაგრამ აი თუ ბოლოს საბოლოოდ გამეცინა. ხო, ეგ გასაკვირი გვაქვს, ბოლო ჯერ ხვალ. გამნეული ხა შენ კობა. აა, ვაგძელებთ? 200 ლარია წინ. დიახ, გავაგზავნე. ძალიან კარგი. სიჩუმე. სიჩუმე. 100 აქვს. 100 ლარია. მოჭა აღარ ვიცი. სიჩუმე მოემზადეთ 3. 2 ერთი. ულვაშები რომ აქ არი ფიქროთ რომ გოგობა უბრალოდ ბიგის საყიდელი ფული ალ მაქვს. ენას კვილი დააჭირე უნამუსო შვილი შვილი ეუნება 80 წლის ბებია. სადა აქ საწყას კვილები და გაიცხორება. მე რაც არ უნდა სიმპათიური გავხდე ტამანგო მქვია და მაინც არავინ არ შემიყვარებს. მე რომ ამ გადაცემაში მოვსულიყავი, შემოვიარეთ 9 მთა, შემოვიარეთ 9 ზღვა. ალბათ ყველანი მიხვდით რომ მე დანიდან მოვდივარ მარგველაშვილის ტელევიზორში გამოჩენა. ეს იგივე რაც ქართველა ფეხბურთელები ჩემპიონატზე გავიდნენ. მომაჩემი მიმნება ამხელა ბიჭი ხარ შეყვარებული როგორ არ ყავსო. და მე მინდამას ტელევიზიის საშუალებით უთხრა და გამიწდა შენ შვილს ტამანგო და არქვი. ჩემ მეგობარ ძალიან ყვარს ფეხბურთი, მაგრამ ყველას მაგრამ ყოველთვის ასეც კარებს ბურს. იმ დღეს მამამისმა დაბადებაზე ქალებში დაიყვანა მანაც ასილა და შუბში გაარტყა საცოდავგოგოს. ხოლო ახლა პირდაპირ ეთერში გვერდება ბატონი ბიძინა ივანიშვილი, ხოლო მოდით ნახოთ რა სიტყვის ამ პროექტზე. გარჯვა პირველ რიგში და უგესალმა დავას. რაიბა საკე ისე დამანჭერო სიცივი შეგეკავებინე რაღაცა გააკეთე. ესეთი სახეა. მაგრამ შეგეპარა სიცივი. კვილები მეკავება და ხანდახან რაკეთებ ხოლმე ასე. ამას საკში იცის კვილების ქავილი კი? სარძევე სიცივი ახლა ეგ არის. კარგია. ტამანგო 200 ლარი შენია. კარგად მიდიხარ აპლოდისმენტები. მოდი ახლა დაფიქსირდი. გადახედე ხუმრობებს, ღირს გაგზელება 200 ლარი. გაგზელება ღირს, მაგრამ პირველად გამოვედი ესეთ პროექტში ტელევიზიის ეთერით და მე ერთი წყალობით ავედი 200 ლარამდე. მადლობა თქვენ ყველას და ჯობია რომ შევწვით. ჩემი წყალობით ახვედი. კარგი, ჯობია რომ შევწვით. ისე ყუაწამიგეთ. ავი, ისე თუ გინდა სახელებს გეტყვით. მამის სახელი გვითხარ. მიდი, მიდი, მე გაგიცელებ. რატო არ თქვა, ხალო ვიტყვი რა მოხდა მე? ჩე. აბა დაიწყე. დედა უკრძალავს. ესე იგი, მამაჩემს ქვია ტანგული.
ტანგული? დიახ. ტამანგო, ჟღერია, ტანგული, ზე. ტამანგო, ჟღერია, ტანგული, ზე. დედას რა ქვია? დედას იზა ქვია. ძლივს. ძლივს, ნორმალური სახელი ძლივს. შენი სახელი. მამიდებს ქვიათ თუ ეძახიან, რა ვიცი, მაგრამ ხუთი მამინდა ყავს, სასწაული სახელი ქვიათ. ბუტული, ხუნტული, ჩიტო, ჩამა, ჩოტო. ბახმა. დიახ. მაგარი სახელებია რა გინდა. ანუ ბიჭი თუ გეყოლება ერთ-ერთ სახელნა დაარქვა. არა, ჩემი შვილი мама ჩემის განგასხვავებით მეყარება და ტამანგოსთან ისახეს. ნამდვილად არ დავარქვე. კობა დაუმატე ბავშვს ორას ლარზე. ვაი, ბავშვი. გააცინე ცეიფი. დაიმსახურა. დაიმსახურა ბიჭმა 100%. დაუმატე ბავშვს, ნუ ხარ წუწურაკი. ეგენი მოიგო ორას. ორას სიეთ, მანდრო გაქვს. აფედა. ედა ორას კაცი. ერთასი ორას. ოჰო, შეგა. მაგა კობა. მაგასაც არა, მაგასაც. არა, არა, ბაი, შეგა. ოქროკაცი. დაი. დიდი მადლობა მოგზანებისთვის. აპლოდისმენტები. ახალი.